მოგესალმებით, ეთერში სამხრეთ ისფარჯიშის ცხოვრობდი ორი გადაცემა გვირის აქცენტი, მე თემოინა სარიძევარ. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა შეეხება ახალ ეროვნულ პარკს, რომელიც სამცხე-ჯავახეთში იქნება, დაცულ ტერიტორიების სააგენტო სამცხე-ჯავახეთში ერუშეთის ეროვნულ პარკს ქმნის და შეიქმნა უკვე ეს პარკი. რა ტერიტორიებს მოიცავს პარკი და რა გეგმები არსებობს ამ ეროვნული პარკის განსავითარებლად? ამაზე სასაუბროდ გვერდება პარკის დირექტორი ნუგზარ ხუციშვილი. მოგესალმებით, ბატონო ნუგზარ, კიდევ ერთხელ. მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელს. ბატონო ნუგზარ, როგორც ვთქვით, ერუშეთის პარკი, რომელიც ახლა შეიქმნა, 11385 ჰექტარს მოიცავს და როგორც სააგენტო ანონსებს, მის განსავითარებლად მნიშვნელოვანი გეგმებიც დაისახა. პირველ რიგში რა მოგვიყვეთ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ახალი ეროვნული პარკის შექმნას რეგიონისთვის და რა ფაქტორებმა განაპირობა ამ იდეის ასე ვთქვათ პრაქტიკაში განხორციელება? ერუშეთის ეროვნული პარკის დაარსებით უზრუნველყოფილი იქნა აღნიშნულ ტერიტორიაზე არსებული ბიომრავალფეროვნების დაცვა, პირველში, რა თქმა უნდა. პარკის შექმნისა და ვართვის შესახებ კანონპროექტის ინიციატორი საქართველოს მთავრობაა. როგორც თქვენ დანეთ, ფართობი არის 11385 ჰექტარი ასპინძისა და ახალციხის მუნიციპალიტეტის ფარგლებში არსებობს ტერიტორია. შესაბამისი კანონპროექტის ინიციატივა 2020 წლის 7 ივნის დაარედგინა საქართველოს პარლამენტს და ძალაში შევიდა 2020 წლის 1 იანვარს. აი, საკმაოდ ახალი არის ასე ვთქვათ ეს პროცესები, რაც პარკის ჩამოყალიბებას ეხება. საინტერესოა, რა ეტაპზე ამჟამად საორგანიზაციო საკითხები? საორგანიზაციო საკითხები ამჟამად უკვე ჩამოყალიბდა ჩვენი ადმინისტრაცია, ფუნქციონირება დავიწყეთ ზაფხულის პირველი თვიდან. ამ პერიოდში, მცირე პერიოდში მოხდა ადმინისტრაციის თანამშრომელთა ასე ვთქვათ დაკომპლექტება. ყავს სულ წარმოადგენთ და ვართ 10 თანამშრომელი. მე გახლავართ, დაცვის უფროსია, არის ორი უფროსი რეინჯერი და დარჩენი. ბატონო ნუგზარ, როგორც სააგენტო წერა, დაახლოებით აი 16 შტატი იყო გათვალისწინებული. ალბათ შემდეგ მოხდება ამ დანარჩენი 6 ადამიანის დამოკიდება. ეტაპობრივად კიდევ დაგვემატება თანამშრომელთა რაოდენობა და გაიზრდება საქმის სფერო და საქმიანობაც. ამჟამად თუ გაქვთ უკვე შერჩეული, თქვა, სად მოხდება საინფორმაციო ცენტრის განთავსება ან თვითონ ადმინისტრაციული შენობა სად განთავსება? როგორც იცი, ამაზე უკვე საუბარი იყო და მიმდინარეობდა ტერიტორიის შესარჩევად ასე ვთქვათ ღონისძიებების შემდეგ რომ განხორციელებული იყო დაპროექტებითი სამუშაოები. თუ შეიჭა უკვე ეს ტერიტორია? კი ბატონო, მოგახსენებთ, ადმინისტრაციული შენობა, ანუ მომავალი წლიდან იგეგმება ადმინისტრაციული შენობის მშენებლობის დაწყება. ეს იქნება ახალციხე ახალქალაქის გზატკეცილის მიმართულებით. თვითონ ჩვენი ეროვნული პარკი არის ორ სარეინჯეროდ დაყოფილი, ასე ვთქვათ. ურაველის უბანი გვაქვს და გვაქვს წყალთბილის უბანი. თავისთავად აქ მოეწყობა სარეინჯეროები. არის სამომავლოდ დაგეგმილი უკვე თვითონ ტყეში ბილიკების მოწყობა, ტურისტული მარშრუტები. სამომავლო საკითხია, ჯერჯერობით ამ ეტაპზე მიმდინარეობდა ასე ვთქვა ტყის გადმობარება, ტერიტორიის გადმობარება ჩვენ სააგენტოში მიღება ჩაბარების სახით და შესწავლილი იქნა მთლიანად და ტერიტორია, ასე ვთქვათ, შესწავლილი და სამომავლოდ იგეგმება მოკლედ კარგი პროექტები, ასე ვთქვათ. აი, საინტერესოა, რა პოტენციალი აქვს
ერუშეთის პარკს, თქვათ, რითი იქნება ერუშეთის პარკის ნიშა დამახასიათებელი, ასე თქვათ, რა შესთავაზებს ტურისტებს, გარდა იმისა, რომ თქვათ, მოეწყობა ბილიკები, თუ იგეგმება, თქვათ, რაიმე სხვა ატრაქციების მოწყობა, ან რაიმე ღონისძიება თუ გაიმართება, მოკლედ, აი, რას გულისხმობს, თქვათ, ეროვნული პარკის განვითარების ეს პერსპექტივას, როგორ ხედავს სააგენტო? ნათქვამი დღეს საქართველოში 21 ადმინისტრაცია დაცულ ტერიტორიების, მათ შორის ჩვენი ადმინისტრაციაც, ну, ახალშობილია, ესე ვთქვათ, და საქართველოს ბუნება მოიხსენება ყველას როგორი მდიდარია, ეს ფისაჩქარია, ესე ვთქვათ, და მართლაც მოულა და პატრონობა ჭირდება. აღნიშნულ ტერიტორიაზე გავრცელებული გვაქვს უნიკალური სახეობის სახეობრივი შემადგენლობის ტყე-ბუჩქნარი, ასევე ბალახეული თანასაზოგადოება, მაგალითად როგორცა სამხრეთ კავკასიური ტიპის ნაძვნარი, ნაძვნარსოჭნარი, მუხა, არყი, რაც ჩვენ ტერიტორიაზე არსებულია, და ასევე ზუმტოვანი სახეობები გვაქვს, მურადათვი, ევრაზიული ფოცხვერი, არჩვი. როგორც ვთქვი, ზოგიერთი მათგანი თითო ნუსხაშიც არის შეტანილი. ხო, როგორც ვთქვი, აი ერთ-ერთი იდეა, ვთქვათ, რატომაც ამოვიდა ეს ეროვნული პარკის შექმნის იდეა, რომ დაცულიყო ყოფილიყო თითო ნუსხაში და გლობალურ თითო ნუსხაში შესული ენდემური ჯიშები, როგორც ფლორა, ისე ფაუნა. კი ბატონო, ესეთი გლობალური თითო ნუსხაში არის შესული, აქამდე მეც არ ვიცოდი და ძალიან გამეხარდა. ესეთი ძუნკოვარია წელტყავა. ეს სახეობის ისა ცხოველია და გლობალურ თითელ ნუსხის ქვეშ ყოფი საშუალების ქვეშ არის, ანუ გადაშენების პირასაც, ესე თქო. ხო, ასევე გვაქვს შველი, გარეული ღორი. საინტერესოა, აი, თქვათ, თუ არის შესწავლილი ამ ცხოველების მაგალითად საცხოვრებელი არეალი და თუ იგეგმება, თქვათ, ის რომ ამ არეალზე მოხდეს რაიმე ტურისტული ობიექტების განთავსება, თუ ეს იქნება ასე ჩაკეტილი სივრცე, სადაც მოხდება ამ არეალის დაცვა ადგილზე მოსული ვიზიტორებისგან, რათა არ მოხდეს ასე თქვათ ბუნებრივ გარემოში გარემოს ხელყოფა. თუ არის ამ ხედვა რაიმე ხედვა სააგენტოს ხრიდან? სულ ეხლა ხავს, ანუ დაგუმადა ესეთი სტატია, ჩვენ თანამშრომელია ბუნებრივი რესურსების სპეციალისტი. რომელსაც დაევალება ამ ყველაფრის შესწავლა, მოკვლევა, რაოდენობა ცხოველების, ნუ რაოდენობის ცხოველი გადაადგილება, დათვლა ამ ყველაფრისა და აღრიცხვა. მოკლედ, ასე ვთქვათ, ფეხს იდავს ახლა ამჟამად ეს სამსახური და სამომავლოდ უფრო და უფრო საინტერესო და უფრო მეტი ინფორმაციის მოწოდება იქნება. ბატონო გზა, როგორც ვთქვი, აი ეს ერუშეთის პარკის ტერიტორია ასევე გვერდსაულის არაერთ დასახლებულ პუნქტს, ამ შემთხვევაში აი სოფლები, რომლებიც არის საზღვარზე, და საუბარი იყო, რომ ეს სოფლები იქნება ასე ვთქვათ გარე ზონები, რომლებიც პარკის მუშაობას ხელშეუწყობს და ასევე პარკის მუშაობა შეუწყობს ამ სოფლების განვითარებას ხელს. აი როგორ ხედავთ, ვთქვათ, რაში დაეხმარება ეროვნული პარკის არსებობა გაშემო არსებულ სოფლებს, ვთქვათ, ეს იქნება ეკონომიკური განვითარება, ტურისტების მოზიდვა, თუ აი რა კუთხით ხედავთ ამ გარეული დამხმარე ზონების განვითარების პერსპექტივას? კი ბატონო, გაშემო სოფელი, ესე იგი ჩვენ ყველა სოფელთან ხონდა, ანუ უნებულებთან შეხვედრა, ესაზღვრება ეროვნულ პარკს, სოფელი აბატხევი, მინაძე, მუსხი, პატარა პამაჯი, საძელი, ურაველი, წყალთბილა და ხეოთი. თითქმის ყველა უნებულთან ხონდა შეხვედრა, მოსახლეობასთანაც, რა თქმა უნდა, მოვიწვიეთ შეხვედრაზე მოსახლეობას და ну რაღაცა გარკვეულმა ნაწილმა უკმაყოფილებაც გამოთქვა შეფასთან დაკავშირებით, მაგრამ საუბრის შედეგად რო გავარკვიეთ, რა ხდება, რატო უნდა ჩამოყალიბდეს, რატო უნდა შეიქმნას, ისთვის იქნება,
ბევრი გაგებით მოიკიდან ყველაფერს და ანუ თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით ძალიან ბევრი საოჯახო სასტუმრო შეიძლება შეიქმნას და ერთ-ერთი შემოსავლის წყარო გახდეს იმ სოფლებსა, რომელიც ესაზღვრება ჩვენ ეროვნულ პარკს. ასე ის პროდუქცია, რომელსაც მზადდება ის დოლარი, რომელიც ამ სოფლებში იქნება გრეხის მიერ წარმოშენილი იქნება და მოკლედ არის ისეთი კარგი პროექტები, რომელიც ხელშეუწყობს გავითარებას. აი საინტერესო მაგალითად გარშემოარსებული სოფლები, რომლებიც ამ ტერიტორიაზე არსებული მიწებიდან მიწებს იყენებენ როგორც საძოვრებად, თქვა თუ შეექმნებათ რაიმე ასე ვთქვათ დაბრკოლება ან შეზღუდვა იქ მცხოვრებ ადამიანებს პარკის შექმნის შემთხვევაში, რაც უკვე გვაქვს ფაქტობრივად შექმნილი პარკი და განვითარების ეტაპზე არის. კი ბატონო, მოგახსენებ პირველი ასე ვთქვათ პრობლემა და მიაჩნდათ ზუსტად საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, საძოვრებთან დაკავშირებით, სათიბებთან დაკავშირებით. აქამდე სარგებლობდნენ ტრადიციული გამოყენების ზონები, აქვს ყველა სოფელს თავისი ზონა აქვს და ამჟამად ჩვენთან რადგან ეს ფართები საძოვარი იქნება თუ სათიბი იქნება, გადმოვიდა ეროვნულ პარკის ტერიტორიაზე. არანაირი ხელშეშლა არ ექნება პირიქით, ჩვენ ყველანაირად ხელშეუწყობთ. პრივილეგირებული იქნება ის სოფელი და ის მოსახლეობა, რომლებიც სარგებლობდნენ აქამდე, თუმცა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია იჯარა რომ გააკეთოს და იჯარის სარგებლოს და პირველ რიგში პრივილეგირებული იქნება ეს სოფლები, რომლებიც აქამდე სარგებლობდნენ. იგივე ხეთყის მერქნით სარგებლობა და ასევე საძოვრებით და სათიბებით. საინტერესოა თუ იქნება რაიმე ტარიფი, თქვა იმისთვის, რომ ისარგებლონ გარკვეული მომსახურებებით ეროვნული პარკის ვიზიტორებმა. თუ არის ეს უკვე დადგენილი და თუ არის თვადის მომსახურებები, რასაც თქვენ გაუწევთ, რასაც ექნება ასე ვთქვათ. ჯერჯერობით ამას პასუხი, იმიტომ რომ ვიზიტორთა ცენტრი ჯერჯერ არ აქვს, თუმცა მომავალი წლიდან იგეგმება ვიზიტორთა ცენტრი და სპეციალისტის გაყოლება და ეს ყველაფერი სამომავლო გეგმებშია, ასე ვთქვათ, რა არა. მადლობა და ბოლო კითხვა იქნება, აი რა გეგმები გაქვთ 2022 წელში, უნაველო და თუ არა უკვე პარკის ასე ვთქვათ ოფიციალურ გახსნას, თუ ეს იქნება შემდეგ შედარებით შორეულ მომავალში, აი შემდეგი წლის გეგმები რომ მოგყვეთ, რას გეგმავს აგენტო ამ შემთხვევაში? კი ბატონო, ჩვენ ყველა ადმინისტრაცია მომავალი წლის გეგმას იმას არ ვისახავთ, დასახული გვაქვს უკვე სამომავლო გეგმები. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაცვა, პრევენციული ზონები გატარდება ხანძარსაწინააღმდეგო საშუალებების შეძენა და ასე ვთქვათ აღჭურვა. იგეგმება ბილიკების სატურიზმო ბილიკების დაგეგმარება, შესწავლა, საცეცხლურები იქნება, იქ მოსასვენებელი ადგილები იქნება შერჩეული და უბრალოდ ძალიან საკმაოდ დიდი ისეთი გეგმები გვაქვს მომავალი წლიდან დაგეგმილი. ძალიან კარგი. ანუ ბატონო, ნუგზარ ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით სამცხე-ჯავახეთში ახლად შექმნილ ეროვნულ პარკზე, ერუშეთის ეროვნულ პარკზე, რა გეგმები აქვს ადგილობრივ ადმინისტრაციას პარკის განსავითარებლად, როდის ეწევიან მომავალში ვიზიტორები ამ პარკს და ასე ვთქვათ, რა სანახავები და მომსახურებები დახვდებათ ადგილზე. ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ გვერდებოდა ერუშეთის ეროვნული პარკის დირექტორი ნუგზარ ხუციშვილი. მადლობა ბატონო ნუგზარ კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. და აქვე ჩვენს მაყურებელს დიახ ნახვამდის სიამოვნებით მადლობა და აქვე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ შემოგიერთებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახვამდის